მოგესალმებით, მე ვარ მაკუნა, მონტიჩელოს გენერალური მენეჯერი და დღეს დაგათვალიერებინებთ ჩვენ სივრცეს. მონტიჩელო მდებარეობს თბილისში, ქალაქის ცენტრიდან დაახლოებით 10 წუთის სავალ გზაზე. თუმცა, როდესაც პირველად ჩვენთან მოხვდებით, ნამდვილად იგრძნობთ, რომ თბილისში არ იმყოფებით და ხართ სადღაც ქალაქიდან შორს, სიმშვიდეში და ბუნებაში. ჩვენი სივრცე გამორჩეული არის ეკოლოგიურად სუფთა გარემოთი, დასასვენებელი სივრცეებით, ხეხილის ბაღებით, აუზით, ვენახებით, ტბით, სადაც შესაძლებელი არის თევზაობა, სასეირნო სივრცეებით, ფრინველების ზოოპარკით და დღეს გაგაცნობთ ყველა ამ სივრცეს. ჩვენ ვიყოფებით მონტიჩელოს მთავარ სივრცეში, სადაც შეგვიძლია უმასპინძლოთ დაახლოებით 800 სტუმარს. ეს ადგილი განკუთვნილია ქორწილებისთვის, დაბადების დღეებისთვის, ივენთებისთვის, რომელიც შეიძლება ღია ცის ქვეშ გაიმართოს. რატომ უნდა ესტუმროთ ჩვენს ადგილს და რატომ უნდა აირჩიოთ მთავარი სივრცე? რადგან აქ არის ხილის ბაღები, ეკოლოგიურად სუფთა გარემო, ულამაზესი ხედებით გამოირჩევა და სიმშვიდით. მონტიჩელო არის კომპლექსი, რომელიც აერთიანებს ძალიან ბევრ სივრცეს. ჩვენ ვიმყოფებით ადგილას, რომელიც განსაკუთრებულად საყვარელი არის ბავშვებისთვის, რადგან აქ იხილავთ ჰამაკებს, საქანელებს და ასევე ფრინველების ზოოპარკს. ჩვენ ვიმყოფებით მონტიჩელოს ქართულ სივრცეში. ამ ადგილას ხშირად მასპინძლობთ ქართულ მასტერკლასებს. აქ დაგხვდებათ თონე, მარანი, საწნახელი და ქვევრები. გარდა იმისა, რომ მონტიჩელო ხშირად მასპინძლობს ქორწილებს, ივენთებს და სხვადასხვა სახის ღონისძიებებს, ჩვენი სივრცე ნამდვილად იდეალურია მეგობრებთან და ოჯახთან ერთად დროის გასატარებლად და ასევე კორპორატიული წვეულებისთვის.